ხულოს მუნიციპალიტეტის საინვენტარიზაციო კომისიას 112026 ლარის ღირებულების ქონების დანაკლისი აღმოაჩნდა. Ამის შესახებ დასკვნა სახელმწიფო აუდიტის მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშში მოხვდა. სამსახურმა 2014 წლის მუშაობა შეისწავლა. აუდიტის ინფორმაციით, ფაქტი სამართალდამცველებისთვის უცნობი დარჩა. აუდიტმა ისიც გამოავლინა, რომ 2014 წლის ფინანსურ ანგარიშგებაში არასწორად არის ასახული სახელმწიფოსგან უსასყიდლოდ 845.419 ლარის ღირებულების ძირითადი აქტივების მიღება და გაცემა. ხულოს მუნიციპალიტეტის საინვენტარიზაციო კომისიის მიერ გამავლენილია 112026 ლარის ღირებულების ქონების დანაკლისი. ამასთან მუნიციპალიტეტის წარმოდგენილი ინფორმაციით, მასალები გამავლენილი დანაკლისის შესახებ სამართალდამცავ ორგანოებში არ არის გადაგზავნილი. ხულოს მუნიციპალიტეტის 2014 წლის ფინანსურ ანგარიშგებაში არასწორად არის ასახული იმავე დონის სახელმწიფო ერთეულიდან უსასყიდლოდ 845.418 ლარის ღირებულების ძირითადი აქტივების მიღება და გაცემა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის დასკვნას ხულოს გამგეობაში ნაწილობრივ ეთანხმებიან. Მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე განმარტავს, რომ უწყებაში ამ ეტაპზე ნაკლოვანებების გამომწვევ მიზეზებს ადგენენ. ლაშა პოლქვაძის თქმით, ცდომილება სამშენებლო მასალების განაწილების საკითხს ეხებოდა. Თუ დარღვევა დადასტურდება, მუნიციპალიტეტის გამგებელი საგამოძიებო ორგანოებს მიმართავს. ვფიქრობთ, რომ აღნიშნული დარღვევები და ნაკლოვანებები არ არის არსებითი ხასიათის და შესაბამისად მუნიციპალიტეტის მიერ განხორციელდა მასზე რეაგირება. რაც შეეხება დანაკლისებს, მიმდინარე ეტაპზე მუნიციპალიტეტის მიერ მიმდინარეობს დამატებითი სამუშაოები. გამომდინარე იქიდან, რომ დანაკლისების უმეტესი ნაწილი წარმოადგენდა მასალებს, როგორც არის მილები და მათი გადამოწმება იმ პერიოდში, როდესაც ინვენტარიზაცია ჩატარდა, შეუძლებელი იყო, მიმდინარეობს აღნიშნულ ეტაპზე და უახლოეს პერიოდში იქნება საბოლოო შედეგები. აუდიტის მასალების შემდგომი რეაგირებისთვის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის პროკურატურას უკვე გადაეგზავნა.